ხალხმა იცის რომ ჩვენ ვართ მთავარი ანტიოლიგარქიული ძალა თამარ ჩვენ ვართ ძალა რომელიც არ გაიყიდება არ გაყიდულა არასოდეს ჩხატიშვილს ჩვენ უკან მოატაინებთ მოპარულ ანაბრებს ივანიშვილს ჩვენ უკან მოატაინებთ წართმეულ მილიარდიან ქონებას იმის რა ქვია დანარჩენ კალაძეებს და მამაცაშვილებს და ვინც გზვაცოდა ქფარსა ყველას ჩავადებინა ზარალას ტილიკას წყილიყას რიჯას აი ეს მილიარდები ვინც წაიღო და ჩვენ ხალხი შეიძლება დატოვა ყველას უკან მოატაინებთ ყველაფერს და მასალეთ ვერავინ ვერ იტყვის იმას რომ აი შენ ხო ჩემგან ფინანსდებოდი ეხლა რატომ იღალატე და რატომ მართლაო ამ პულს არასოდეს ჩვენ მათთან არ გონია ურთიერთობა თქვენთვის გვეღალა და ჩვენი ბედნიერებისათვის ამიტომ მთავარი ანტიოლიგარქიული ძალა ვართ ჩვენ და ჩვენ მზად ვართ არა მარტო ვიყოთ ამ ეტაპზე ოპოზიციის გაერთიანების პარტია არის მომავალი კოალიციური